მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თოქ-შოუ დიალოგს, მე ეკა გვარამაძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოში USAID-ის მიერ განხორციელებული პროგრამების შესახებ, მათ სამომავლო გეგმებზე და მიზნებზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია USAID-ის დირექტორი ჯონ პენელი. მოგესალმებით, ბატონო ჯონ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ კითხვას დაგისვამთ, რომ ვისაუბროთ სამცხე-ჯავახეთში თქვენი ვიზიტის შესახებ. First of all, thank you very much for having me. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ სტუდიაში. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ვიყოფები თქვენთან სტუდიაში და პირველად ვარ აქ. და მადლობა ასევე თქვენს მიერ დასმული კითხვებისთვის. სამცხე-ჯავახეთში თვითონ პირველად ვიმყოფები, საქართველოში უკვე ერთი წელია რაც ვარ ჩამოსული და დღეს თქვენთან თქვენს რეგიონში ვესტუმრე და საკმაოდ გამიმართლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ამინდია და არაჩვეულებრივი შეხვედრები გამართა, მართლაც ძალიან კარგი შეხვედრები გქონდა უკვე. თქვენთვის ცნობილია, რომ ჩვენ ორგანიზაციის მიზანი არის, რომ ხარი დაუჭიროთ მოსახლეობას და ჩვენ თანამშრომლ მოსახლეობასთან, რომ ხელი შეუწყოთ საქართველოს მოსახლეობას და ბოლოს 10 წლის განმავლობაში სწორედ მხარს უჭერთ საქართველოს მოსახლეობას, რომ ხელი შეუწყოთ ქვეყანას გახდეს უფრო წარმატებული და უფრო ძლიერი იყოს ქვეყანა, მათ შორის რა თქმა უნდა სამცხე-ჯავახეთიც. დღეს ჩვენ რამდენიმე შეხვედრა გამართა სამცხე-ჯავახეთში. დღეს უკვე შევხვდით ამერიკელი მოსამართლე იმყოფება თქვენთან რეგიონში, რომელიც ჩამოვიდა რათა სასამართლოს თქვენთან დაეხმაროს სხვადასხვა მიმართულებით და ასევე შევხვდით გუბერნატორთან, ქონდა საკმაოდ კარგი შეხვედრა და ვისაუბრეთ სხვადასხვა მხარდაჭერაზე, რომელიც USAID შეუძლია განახორციელოს და გვერდში დაუდგეს რეგიონს. ასევე შევხვდით საკმაოდ კარგ ახალგაზრდებს ახალგაზრდურ ცენტრში, ხვალ ასევე შევხვდებით მოსწავლეებს, მასწავლებლებს სამოქალაქო განათლების, ჩვენი სამოქალაქო განათლების ფარგლებში. ასევე გამართება ერთ-ერთი შეხვედრა ახალგაზრდა ქალბატონებთან, რომლებიც ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე სწავლობენ IT მიმართულებას, IT ტექნოლოგიებს. ჩვენი ასე ვთქვათ ორიენტირებულები ვართ სხვადასხვა მიმართულებაზე და ვცდილობთ, რომ ხელი შევწყოთ სხვადასხვა მიმართულებას. ეს ძალიან ბევრი სფეროა, რასაც ამას მოიცავს, თუმცა გამოყოფთით თქვენ რეგიონზე სოფლის მეურნეობასა და ტურიზმს და რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ კიდევ სხვადასხვა ამ მიმართულებებით მუშაობას. პროფესორად რომ გითხრათ, როგორ დაახასიათებდით ბოლო 30 წლის განმავლობაში USAID-ის მიერ გაწეულ სამუშაოებს რეგიონისთვის? Certainly over the last 30 years 30 წელია თანამშრომლობთ საქართველოსთან. 30 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პროგრამა განახორციელეთ და პროექტები, მთლიანობაში 2 მილიარდ ამერიკული დოლარზე მეტი ღირებულების პროექტები განხორციელდა საქართველოში, რამაც მოიცვა ძალიან ბევრი სფერო, მათ შორის ჯანდაცვა, მართლობა, ასე ვთქვათ, განათლება, დემოკრატიული განვითარება, ეკონომიკური განვითარება, სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა, მართლაც ძალიან ფართოა ის ჩამონათვალი პროგრამებისა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ეს არის ძლიერი პარტნიორობა, რომელიც გვაკავშირებს. თავარი მიზანი, რატომაც ამ პროგრამებს ვახორციელებთ, ეს არის სწორედ ეს ძლიერი პარტნიორობა, რომელიც გვაკავშირებს საქართველოს მოსახლეობასთან, საქართველოს მთავრობასთან, როგორც ადგილობრივი სახელმწიფო დონეზე, ეროვნულ დონეზე. ეს არის ის პარტნიორობა, რომელიც გვაკავშირებს კერძო სექტორთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და სწორედ აი ეს პარტნიორობა გვეხმარება, რომ შევქმნათ და ასე ვთქვათ, მივაღწიოთ იმ მიზნებს, რაც ქვეყანას დაეხმარება, რომ გახდეს უფრო ძლიერი ქვეყანა, შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები და საბოლოო ჯამში ქვეყანას დაეხმაროს, რომ წავიდეს იმ მიაღწიოს იმ დასახულ მიზანს, რაც ითვალისწინებს ევროკავშირთან ინტეგრაციას. მთავარი ამ შემთხვევაში ჩვენთვის არის, რომ ხელი შეუწყოთ იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რაც არსებობს მოსახლეობაში, განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე, დავეხმაროთ სკოლებს, მასწავლებლებს, შეიქმნა შესაბამისი, ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამები, რომლებიც მორგებული იქნება როგორც დაწყებით, ასევე საშუალო სკოლებზე. მთლიანობაში ეს ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ ფერმერებს ამავე დროს ტექნოლოგიების განვითარებაში, სხვადასხვა ტრეინინგების საშუალებით ვეხმარებით, რომ ისე გააუმჯობესონ თავიანთი პროდუქციის წარმოება და ისე შეძლონ თავიანთი ბიზნესის წარმოება, რომ შეძლონ თავიანთი პროდუქცია აკმაყოფილებდეს
მოხდეს იმ მოთხოვნებს, რომ მერე ეს პროდუქცია გაიტანონ ევროკავშირის და საერთაშორისო ბაზრებზე, ასევე მუშაობთ ენერგეტიკის მიმართულებით. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ საქართველო ენერგეტიკულად გახდეს იმდენად ძლიერი, რომ თავი დაიხსნას ნებისმიერ ზეგავლენას, რომელიც კი შეიძლება ჰქონდეს ენერგეტიკის მიმართულებით, იყოს დამოუკიდებელი და გამოიყენოს ის რესურსები, განახლებათი რესურსები, რომელიც ქვეყანას გააჩნია ენერგეტიკის მიმართულებით, რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობას. არასამთავრობო ორგანიზაციების როლი დემოკრატიის მშენებლობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ საუბარია ნებისმიერ კანონებზე, პოლიტიკაზე, რომელიც მოსახლეობაზე უნდა იყოს ორიენტირებული, რომლითაც და ასე ვთქვათ, ბენეფიტი ექნება მხოლოდ მოსახლეობას. და ყველა ეს პროგრამა, რასაც ჩვენ ვახორციელებთ ძირითადად და რომელიც განხორციელდა ბოლო 30 წლის განმავლობაში, სწორედ მოსახლეობის კეთილდღეობის სკენარი მიმართული და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ წვლილი შევიტანოთ ამ განვითარებაში. მინდა კითხოთ ეკონომიკაზე, რა პროგრამებს ახორციელებს USAID ეკონომიკის გასაძლიერებლად და განსაკუთრებით სოფლად და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში. The way we approach our work in every country. მიდგომა, რომელიც ამ მიმართულებით აქვს არჩეული, ფაქტიურად იგივენაირი მიდგომით მუშაობთ, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც USAID არის და ოპერირებს. ჩვენი მთავარი მიმართულება ამ შემთხვევაში არის ინკლუზიურობის გაზრდა, იმიტომ რომ ახალგაზრდები, ქალები, უმცირესობები, ყველანი უნდა იყვნენ ჩართულები სხვადასხვა აქტივობებში, იმიტომ რომ ქვეყანაში რაც უფრო მეტი ინკლუზიური ზიურობა, რაც უფრო მეტად არის სხვადასხვა ჯგუფები, ჩართულები და აქტიურები ქვეყნის განვითარებაში, მით უფრო ძლიერია ის ქვეყანა, შესაბამისად უფრო ძლიერი მართლობა და მეტი დემოკრატია იმ ქვეყანაში. ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობთ მოსახლეობასთან, ხალხთან, რა თქმა უნდა, უმცირესობებთან, ქალებთან და ვცდილობთ, რომ ყველა დაინტერესებულ ადამიანთან, მთავრობასთან, ყველასთან ერთად ვიმუშაოთ, რათა საბოლოო ჯამში ყველა ჩართული იყოს ამ პროცესში. ეს იქნება ეთნიკური სომხები თუ ქართველი, ასე ვთქვათ, ქართული ეთნიკური, ეთნიკურად ქართველი მოსახლეობის წარმომადგენლები. მთავარი მიზანი არის ის, რომ თითოეული მათგანი, ყველანი ესენი ნებისმიერ თემის და ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, ნებისმიერი ადამიანი იყოს ჩართული თავიანთი თემის და ქვეყნის განვითარებაში და ყველამ შეიტანოს წვლილი ამ განვითარებაში. სწორედ ამიტომ ჩვენ ხარს უჭერთ სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარებას, კონკრეტულად აქ ტურიზმის განვითარებას და ხელს უწყობთ, რომ მათ ისე გააძლიერონ და ისე შეძლონ თავიანთი პროდუქციის წარმოება, რომ უფრო მრავალფეროვან, უფრო ფართო ექსპორტზე გაიტანონ თავიანთი პროდუქცია ამ შემთხვევაში ევროპისა და ამერიკის ქვეყნების, ამერიკის ბაზრებზე. მინდა კითხოთ, რას აკეთებს USAID ენერგეტიკის გაძლიერებისთვის საქართველოში? The energy sector. რა თქმა უნდა, ენერგეტიკის სექტორი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია მოსახლეობისთვის, არამარტო ეკონომიკური მიმართულებით, არამედ თვითონ სახელმწიფო უსაფრთხოების ფარგლებშიც, თუ გავითვალისწინებთ. ჩვენ ამ მიმართულებით ენერგეტიკაში უკვე წლებია ვმუშაობთ და ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა. საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა იყოს ენერგოდამოუკიდებელი ქვეყანა, ჰქონდეს სხვადასხვა წყარო ენერგეტიკისა და იყოს მრავალფეროვანი ეს წყარო, რომ არ იყოს დამოკიდებული რომელიმე ავტორიტეტულ, ასე ვთქვათ, ქვეყანაზე ან სხვა რომელიმე მხოლოდ ერთ ქვეყანაზე. სწორედ ამიტომ მრავალფეროვნებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა ეს ხელი შეუწყოთ იმ პროგრამებს, რასაც ვახორციელებთ. ამით ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ ქვეყანაში ბიზნესის და ეკონომიკის გაძლიერებას და მოხარულები და ძალიან მიხარია, რომ ხვალ მაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ვეწვიო აქ რეგიონში მდებარე ენერგო სადგურს, რომელსაც ხარს უჭერს არამარტო USAID, არამედ სხვა დონორებიც, რომელიც ქვეყანაში არიან. საქართველოში ეს ქვესადგური, სადაც მივდივართ, საქართველოში საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვესადგურს აქვს იმის პოტენციალი, რომ მოამარაგოს ელექტროენერგიით არამარტო აქ ადგილობრივი მოსახლეობა, არამედ ექსპორტზეც გაიტანოს ელექტროენერგია თურქეთში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია ელექტროენერგიას და საქართველოში. რაც შეეხება სახელმწიფო დონეზე, უფრო მაღალ დონეზე,
და არარეგიონალურ დონეზე და ისევე როგორც რეგიონალურ დონეზე ამ შემთხვევაში და სახელმწიფო დონეზეც ჩვენთვის მთავარია რომ ასევე საქართველოში შეიქმნა სხვადასხვა ენერგეტიკის სხვადასხვა წყარო. ამ შემთხვევაში საუბარია ჰიდროელექტროსადგურებზე, განახლებად ენერგიაზე, მზის პანელებზე და ქარის, რა თქმა უნდა, ანუ ყველა ის წყარო, რომელსაც მოიცავს განახლებადი ენერგია, რაც ქვეყანაში შექმნის მდგრადობას. შესაბამისად, როდესაც ქვეყანაში უფრო მეტად იქნება ეს მდგრადობის ფონი შექმნილი, ქვეყანა გახდება ენერგეტიკულად ენერგოდამოუკიდებელი და არ იქნება ნაკლებად იქნება დამოკიდებული გარემამდე ზეგავლენისაგან. როგორ უწყობს USAID ახალგაზრდებს ხელს, მათ შორის ეთნიკური უმცირესობის დასახლებულ თემებში და რა პროგრამებს ახორციელებს მათთვის USAID? როგორც ვახსენეთ, უკვე ჩვენ საკმაოდ ბევრს მუშაობთ ახალგაზრდებთან, არამარტო ახალგაზრდებთან, არამედ ახალგაზრდებთან, ქალებთან, ეთნიკური უმცირესობებთან, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, იმიტომ რომ სწორედ აი ეს მუშაობა ინკლუზიურობა ქმნის და ხელს უწყობს ქვეყნის ეკონომიკის, დემოკრატიის გაძლიერებას, საზოგადოების გაძლიერებას, სწორედ ეს ქმნის ძლიერ საზოგადოებას და ძლიერ ქვეყანას საქართველოში. ქვეყანას ძალიან დიდი პოტენციალი გააჩნია და დღეს მაგალითად შევხვდით ახალგაზრდებს ახალგაზრდულ ცენტრში, სადაც სწორედ ამ ახალგაზრდება გაგვიზიარეს თავიანთი გამოცდილება, შემდეგ ეს ახალგაზრდები თავიანთ ცოდნას უზიარებენ თანატოლებს. ძალიან საინტერესო ცენტრია, ხვალ ასევე ვხვდებით ჩვენი სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში მასწავლებლებს, მოსწავლეებს ახალციხის პირველ საჯარო სკოლაში, ასევე გვაქვს ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან ხვალ შეხვედრა, სადაც ჩვენი პროგრამის ფარგლებში ქალ მეწარმეებს ხელს უწყობთ შესაძლებლობების გაძლიერებას, ვაძლევთ მათ და ხელს უწყობთ რომ დაეუფლონ ახალ ტექნოლოგიებს, ტექნოლოგიურ ცოდნას. ანუ არის ძალიან ბევრი მიმართულება და ეს არის საკმაოდ ბევრი, ისე ვთქვათ, მიზეზი ჩვენთვის იმისათვის, რომ ხელი შეუწყოთ ქვეყანას სწორედ ამ მიმართულებების გაძლიერებით, ხელი შეუწყოთ, რომ ქვეყანა გახდეს უფრო ძლიერი, იყოს ქვეყანაში უფრო სტაბილური, ძლიერი ეკონომიკა და რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებით რომ მეტი შედეგი მივიღოთ, საკმაოდ კარგი თანამშრომლობა გვაკავშირებს მთავრობასთან, ადგილობრივ მთავრობებთან, კერძო სექტორთან, საჯარო, ასე ვთქვათ, სკოლის წარმომადგენლებთან, სკოლებთან, ინსტიტუტებთან და პროფესიულ სასწავლებლებთან. რეალურად საკმაოდ კარგი შედეგია და დიდი პოტენციალი აქვს ქვეყანას, რომ აი ყველაფერს ამის შედეგად ქვეყანამ გაცილებით მეტ წარმატებას მიაღწიოს და გახდეს უფრო ძლიერი. ბოლო დროის განმავლობაში საკმაოდ აქტუალური თემა არის დეზინფორმაცია საქართველოში. როგორ უწყობს USAID ხელს დეზინფორმაციასთან ბრძოლაში და განსაკუთრებით მედიებს როგორ ეხმარება, განსაკუთრებით რეგიონულ მედიაზე საუბარი? Yes, thank you for the question. დიდი მადლობა, მართლაც მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ დეზინფორმაცია გავლენა აქვს ნებისმიერ ქვეყანაზე, ნებისმიერ ქვეყანაში ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, არამარტო საქართველოში, არამედ ამერიკაშიც და სოფლიოში, სხვადასხვა ქვეყნებში ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ამ მიმართულებით სხვადასხვა პროგრამებს ახორციელებთ, თანამშრომლობთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მედიის წარმომადგენლებთან, ჟურნალისტებთან, ეთიკის მიმართულებით მუშაობთ, ამავე დროს ფაქტებზე დაფუძნებულ, ასე ვთქვათ, გადაცემებს ვცდილობთ რომ ვიმუშაოთ, ვუზრუნველყოფთ ისეთ ფაქტებს, რომ ინფორმაცია, რომელიც იქნება გადაცემული, ასევე გადავცეთ სხვადასხვა ენაზე, რათა მივაწოდოთ ეს ინფორმაცია სხვადასხვა ენაზე, სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობის მოსახლეობას, იმიტომ რომ შესაძლებელია, რომ ამ ადამიანებს არ ქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ თავიანთ ენაზე მიიღონ სხვადასხვა ინფორმაცია და მათ უნდა ქონდეთ წვდომა ამ ინფორმაციებთან, ასე რომ ეს არის საკმაოდ დიდი მიმართულებები და ფართო მიმართულება, რაზეც ჩვენ მიმუშაობთ.
ჯანდაცვის სექტორზე უნდა კითხოთ, რას აკეთებს USAID ჯანდაცვის სექტორის მხარდასაჭერად საქართველოში? საქართველოში ბოლო 30 წლის განმავლობაში ჯანდაცვის სექტორში USAID-მა მრავალი პროექტი განახორციელა, მათ შორის იყო HIV, ტუბერკულოზი, დედათა და ბავშვთა სხვადასხვა ჯანდაცვის გაუმჯობესების პროგრამები, ასევე მოსახლეობის ჯანდაცვასთან წვდომის სხვადასხვა პროგრამები. ეს წლების განმავლობაში ხორციელდებოდა ეს პროგრამები. ამჯერად ამ ეტაპზე ბოლოს ჩვენ განახორციელეთ პროგრამა, რომელიც COVID-ის ყისიერი, ესე ვთქვათ, რეაგირების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. ასევე 5.4 მილიონი დოლარი დაიხარჯა COVID-ის პერიოდში ვაქცინაციებსა და ტესტირებაზე, რომელიც მოსახლეობას მიეწოდა და ბავშვებს. ამავე დროს ხდებოდა ვაქცინაციაზე საჯაროდ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების კამპანიები. ამ პროგრამმა მთელი ქვეყანა მოიცვა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ საქართველოსთან თანამშრომლობას. ამერიკას აქვს სხვადასხვა ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც ხორციელდება საქართველოში, მაგრამ ჩვენ ასევე გავაგრძელებთ ამ მიმართულებითაც ჭიდრო თანამშრომლობას. და ინტერვიუს დასასრულს მინდა კითხოთ USAID-ის სამომავლო და გრძელვადიან გეგმებზე საქართველოში. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორობა გვაკავშირებს საქართველოსთან, USAID-ს და ამერიკის მთავრობას ბოლო 30 წლის განმავლობაში. ჩვენ ხელს უწყობთ, რომ სხვადასხვა პროგრამები განხორციელდეს და ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ქვეყანას დავეხმაროთ თავისი სურვილის, ასე ვთქვათ, ასრულებაში, რომელიც ითვალისწინებს ქვეყნის ევროინტეგრაციას, ევროატლანტიკურ მიმართულებას. რა თქმა უნდა, ამ პროცესში ჩართულები არიან ეთნიკურად უმცირესობები, ქალები, ახალგაზრდები. თანამშრომლობთ მთავრობასთან, მართსაჯულებასთან, როგორც სახელმწიფო დონეზე, ასევე ადგილობრივ რეგიონალურ დონეზე, და ვეხმარებით ქვეყანას, რომ გახდეს ძლიერი, როგორც დემოკრატიული მიმართულებით, ასევე ძლიერი მართველობის მიმართულებით. იყოს ქვეყანა წარმატებული, ძლიერი, შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი, მაღალანაზღაურება და სამუშაო ადგილები. ჩვენ, რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი ჩვენი არის საქართველოს მოსახლეობის მხარდაჭერა. ამ მხარდაჭერას უზრუნველყოფთ, ხა ხარს უჭერთ მოსახლეობას და აუცილებლად გავაგრძელებთ საქართველოს მოსახლეობის და ქვეყნის მხარდაჭერას მომავალშიც. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ჯონ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და დაგვითმეთ დრო. გისურვებთ წარმატებას. Thank you very much. დიდი მადლობა. Very happy to be here. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო თოქ-შოუ დიალოგი და ჩვენ საუბრობდით USAID-ის 30-წლიანი საქმიანობის შესახებ საქართველოში და ასევე მათ სამომავლო გეგმებზე. ჩვენი სტუმერი კი USAID-ის დირექტორი ჯონ პენელი იყო. მადლობა, ნახვამდის.